კონდიდელის დასახლებაში მცხოვრებლებმა მორიგი საპროტესტო აქცია გამართეს. მოსახლეობამ ჯავახიშვილის ქუჩა გადაკეტა. ისინი მოითხოვენ პენიტენციური დაწესებულებების მშენებლობის შეჩერებას. გზების გადაკეტვას მშენებლობაზე დასაქმებულებსა და აქციის მონაწილეებს შორის სიტყვიერი დაპირისპირება მოჰყვა. უფროსთან და უთხარი არ მიშველე. შიგნით არიან და რაღარია? საში, რაღო არ მისცემ, საში. საში, რატო, რატო? შეიყვანეთ უკან. რატო შევიყვანე საში? არა. ადგილობრივებმა ციხის მშენებლობის შეჩერების მოთხოვნით პეტიციით იუსტიციის მინისტრ თეატულიკიანს მიმართეს. რუსთაველები კვირას 14 აპრილს მასშტაბურ საპროტესტო აქციას აანონსებენ. ვაპროტესტებთ ციხის მშენებლობას მჭიდრო დასახლებაში. თქვენ ცხედავთ, როგორ მჭიდროდ არის დასახლებული და რაოდენ ახლოს შენდება ეს ცივი კედლები ბავშვებთან, აქ სადაც ისტორიული უბანი არის და ძალიან ბევრი ბავშვი იზრდება. ვითხოვთ შეხვედრას და ახსნას, თუ რატომ, ვინ შეისწავლა ეს ადგილი და რატომ გადაწყვიტეს, რომ ციხე აეშენებინათ ჩვენს დასახლებაში და საერთოდ რუსთავში. რა თქმა უნდა, ვაპროტესტებთ ციხის მშენებლობას. პირველი ჩვენი მოთხოვნა რაც არის, ეს რომ გასაგები იყოს ყველასთვის, ეს არის არა ციხეს. ის ძალიან კარგად გვესმის, რომ ეს არის ეკოლოგიურად სუფთა მშენებლობა, რომ არ გაიჭრა აქ დიდი მწვანე საფარი, არაფერი არ შეეწირა ამას, მაგრამ მაინც არის დიდი უკიდურესობა, ეს არის ციხე. ციხე, რომლის გარშემო ათწლეულები უნდა იცხოვრონ ბავშვებმა, დედებმა, ქალებმა, მოხუცებმა. აი ეს არის ჩვენი დიდი გულისტკივილი. ვაპროტესტებთ ჭყონდიდელის ფანში ციხის მშენებლობას. დღეს ვიყავით ჩავაბარეთ იუსტიციის სახლში მინისტრის სახელზე პეტიცია, თან ახლავს ამ პეტიციას ხელმოწერები. აქციას დავანონსებ, სავარაუდოდ კვირას მესამე აქციას უკვე 12 საათზე. ცალკეულად რომ კითხო, არავის არ უნდა ეს ციხე რომ აშენდეს, მაგრამ ფაქტურად ადგილზე არ არის ხალხის რაოდენობა ისე რომ დაინახოს ამ ხელისუფლებამ რომ არ უნდა აშენდეს ეს ციხე და ნამდვილად არ გვინდა.